გამარჯობათ, მე ვარ ტულკასჯის მოდერატორი და ამ ვიდეოში კიდევ ერთ თხოვნას შევასრულებ. ეს იყო თხოვნა ერეკლესგან, რომელიც თხოვდა ესეთი კლიპების ხმის გაკეთებას. ესე იგი, შევდივართ კამტასიაში, ვაძლევთ effects, sound და მოვნიშნავთ აი ამას, mouse click sound. და თუ გინდა რომ კლავიატურასაც გქონდეს ხმა, ამასაც მოვნიშნავთ. და გინდა კლავიატურასაც ხმა. გონი გავგება არაფერი არ არის, თუ რაიმე ვერ გაიგეთ, შემოვძანეთ საიტზე, დაწერეთ კომენტარებში და მე შევეცდები რომ უფრო დაწვრილებულად აღიხსნათ. მადლობთ ყურებისთვის.